ხო, მოგეხსენებათ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ქართულ მედიას, რომ შეინტერესდა ჩვენი ასე ვთქვათ დღევანდელი განცხადებების შინაარსით. Მე ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ განსაკუთრებული ხასიათის იქნება, ყველასაგან განსხვავებული ასე ვთქვათ. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ 19 თებერვალს საქართველოს სტუდენტთა პარტია ოფიციალურად განაცხადა პარლამენტის უმრავლესობიდან გასვლის შესახებ. Თუმცა სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ განცხადების საშუალება არ მოგვეცა პარლამენტის სხდომაზე, მიუხედავად იმისა, რომ განცხადებების ესე იგი სიაში ჩაწერილი ვიყავით და პარლამენტის თავმჯდომარემ ასე ვთქვათ უარი გითხრა განცხადების გაკეთებას. Ანუ რაღაც ეჭვი მაქვს, რომ წინასწარი ცოდნენ რა ზეიქნებოდა საუბარი. Თუმცა მაინც მოხერხდა განცხადების გაკეთება, ამის ასე ვთქვათ საშუალებას პროცედურა იძლევა. Აქ თავარი ის არის, რომ ყველა საინტერესებს თუ რატო გაკეთდა ეს განცხადება უმრავლესობის დატოების შესახებ. თქვენ ის ის რომ ჯერ კიდე ჩვენ დეკემბერში ვაპირებდით ამის გაკეთებას, ჩვენი პოზიცია იყო ესეთი, რომ როდესაც ბიძინა ივანიშვილი წავიდოდა პოლიტიკიდან, ჩვენს დავტოვებდით უმრავლესობას, მაგრამ ძალთა პარტიის პოლიტიკურმა კომიტეტმა ესეთი გადაწყვეტილება მიიღო, რომ ერთი თვე კიდე ასე თქვა დარჩენილიყავით უმრავლესობაში ფორმალურად, რა თქმა უნდა, მაინც არ ვესწრებოდით ჩვენ მაშინ არც ფრაქციისაც უმრავლესობის თომა იცით, რომ ბოიკოტი ქონდა გამოცხადებული და ასე თქვა ერთი თვის შემდეგ გავეკეთებინა ეს განცხადება. Და სწორედ აი ეს პერიოდი რო დადგა ჩვენ ასე თქვა შევასრულეთ ჩვენი სიტყვა როგორც ყოველთვის. Საქმე იმაში გახლავთ, რომ წვენთა პარტია მართლა მე უბრალოდ მოკლე შინაარსს გეუბნებით ისი განცხადებას მიუძღვა პარლამენტის სტომაზე და ის საშუალებაც არ მომეცა. წვენთა პარტია კოალიციაში მოვიდა არჩევნების, ასე ვთქვათ, მათთან ერთად პარლამენტში არჩევნების შედეგად 2012-სა და ჩვენ ასე ვთქვათ იმ შემდეგ ქონდა რაღაცა ილუზია იმის, რომ ჩვენ ერთად ერთი გუნდი ასე ვთქვათ, ვიბრძოლებდით ქვეყნისათვის, მოწინააღმდეგის წინააღმდეგ და ასე და ასე. თუმცა სამწუხაროდ მოხდა ის, რომ წვენთა პარტია თავიდანვე იგნორირებული აღმოჩნდა ყველა პროცესისაგან. მე შემიძლია უამრავი მაგალითი ჩამოგითვალოთ. იგივე საერთაშორისო დელეგაციების საკითხი, მაგალითად, რაც თქვენ შეიძლება არ იცით, მაგრამ არსებობს ეს საერთაშორისო დელეგაცია ოფიციალური, რომელიც ევრონესტი ქვია, რომელშიც არის დაახლოებით 70-მდე ევროპარლამენტის წევრი, რომელთა უდიდესი ნაწილი ჩვენი მეგობრები არიან ევროპარლამენტში. იცით, რომ წვენთა ფრაქცია არის ძალიან დიდი და ერთადერთი პარტია ვართ ჩვენ, რომელიც აი ამ ფრაქციას ფლობს იქ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ევროპის წვენთა პარტიის მართველი საბჭოს წევრები. ჩვენ იმაშიაც კი ვერ მოხვდით. იმ სიტუაციაში, როდესაც ევროპის პარლამენტში სახალხო პარტია თავმოგლეჯილი ებრძოდა საქართველოს ხელისუფლებას და ერთადერთი, ესე იგი, პარტია და ფრაქცია, რომელიც იცავდა საქართველოს ახალ ხელისუფლებას, ეს იყო წვენთა პარტია. მე მერე ამას მოყვა გარკვეული ცვლილებები რაღაც ესე თქვა კანონებში, რომელშიც ასეთად იგნორირება გავიკეთეს. ამას მოყვა სხვა საკითხები, რომელიც ჩვენ პროფესიონალისტთან არის დაკავშირებული ჩვენ იდეოლოგიასთან და ბოლო-ბოლო ჩვენ მივხვდით იმას, რომ რაღაცა უცნაური პროცესი მიდის და ეს უცნაურობა არ არის დაკავშირებული მხოლოდ წვენთა პარტიის მიმართ. ამის ნიშანდობლივი, ასე ვთქვათ, ესეთი უცნაური განცხადებები მოისმინეთ ჩვენ პარლამენტის თავმჯდომარისაგან. აი პირველი, თქვენ იცით ალბათ, მაგრამ მე აუცილებლად უნდა გავიმეორო, იმიტომ რომ საზოგადოება უნდა იცოდეს ამის შესახებ. აპრილში, 2013 წლის აპრილში, ბატონმა დავით უსუპაშვილმა გააკეთა ესეთი განცხადება რადიო თავისუფლებაში, რომ ნაციონალური მოძრაობის გადარჩენა და პოლიტიკურ სპექტრში დარჩენა, ეს არის ქართული დემოკრატიის ამოცანა. ეხლა მე იმ წუთშივე გამიჩნდა მაშინ კითხვა, რომ თუ ნაციონალური მოძრაობის, ესე იგი, გადარჩენა არის დემოკრატიის, ესე ვთქვათ, ამოცანა საქართველოში, წვენთა პარტიის, ესე იგი, სცენიდან, პოლიტიკურ სცენიდან ჩამოშორება, ეს რა არის მაშინ? რას ნიშნავს? და ასე ვთქვათ, ყველა მცდელობა ფარული გზებით, რომ წვენთა პარტია ჩამოაშორონ პოლიტიკურ სპექტრს. ანუ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ყველა მიცის და თვითონ აღიარებს ქართული ოცნებას, ის კოალიცია, საზოგადოებას, რომ ეს არის კრიმინალური, არავითარი პოლიტიკური ორგანიზაცია ეს არ არის, ეს არის კრიმინალური დაჯგუფება სინამდვილეში, რომელიც აწამებდა, აქონებას ართვებდა ხალხ, ტერიტორიები დაკარგა საქართველოს, ანუ იმის მაგივრად, რომ მას ასამართლებდნენ, ის თურმე ამ პარტიის შენარჩუნება ყოფილა დემოკრატიისათვის უმნიშვნელოვანეს საკითხი და წვენთა პარტიის ასე ვთქვათ ჩამოშორება პოლიტიკური სპექტრიდან ეს თურმე სასიკეთო ყოფილა, ასე გამოდის.
მეორე უცნაური განცხადება, რომელსაც ჩვენ კიდე გავიყარა პოზიციები კოალიციიდან გასვლასთან დაკავშირებით, მე წმინდა სახელმწიფოებრივ თვალსაზრისით გესაუბრები. Იყო ამ ბოლო ხანებში ისე ბატონ დავით უსუფაშვილის განცხადება, რომელიც დაკავშირებული იყო ასე ვთქვათ, ერთი საიდუმლოს გამხელასთან, რა უთხრა ბიძინა ივანიშვილმა დავით უსუფაშვილს, ასე ვთქვათ, პოლიტიკიდან წასვლის წინ, უბრალოდ კოალიციას რა უთხრა. Ეს არის ძალიან საინტერესო. Сада пирдапир, ესე იგი, ესა რუსთაურზე იყო ეს გადაცემა და იქ ითქვა, აი ახლა, ახლა ხანსუ, რომ მაშინ ვიქნებიო პოლიტიკურად ბედნიერი, როდესაც თქვენ, ვინც ახლა გიყურებთ, თავისუფალ სამართლიან არჩევნებში დამარცხებულს გნახავთო. Ну, ბიძინა ივანიშვილი ეუბნება თავის, ასე ვთქვათ, ყოფილ გუნდს, სადაც ყველა ესი 6 პარტია არის, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი. Ეს საინტერესო განცხადება დემოკრატიული თვალსაზრისით და მივესალმებია მაქვს, მაგრამ მაქ ჩდება ერთი კითხვა. Თუ დამარცხდა, უნდა დამარცხდეს ეს კოალიცია და ეს დემოკრატიის, ასე ვთქვათ, ნიშანი იქნება, ვისთან უნდა დამარცხდეს ეს დემოკრატიული, ასე ვთქვათ, კოალიცია საქართველოში? Არავის არ გაუჩნდა ეს შეკითხვა. Როდესაც სხვა პოლიტიკური სპექტრის, ასე ვთქვათ, გარდა ნაციონალური მოძრაობისა, განზე, ასე ვთქვათ, გაწევა ხდება. Ანუ რა, ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, დაბრუნება უნდა მოხდეს ხელისუფლებაში ამ განცხადების, ასე ვთქვათ, შემდეგ. Ამას ჩვენ ვერ დაუშვებთ ვერანაირად რა, ფულცფლად გეუბნებით. Ეს არის შეუძლებელი. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაგვეტავებინა კოალიცია და, ასე ვთქვათ, წაენთა პარტიამ იბრძოლოს დამოუკიდებლად, არა მარტო წაენთა პარტიის იდეოლოგიის გასატარებლად, არამედ საქართველოსი ჯანსაღი პოლიტიკური სპექტრის შენარჩუნების თვალსაზრისით. ამიტომ მე დღეს ვაკეთებ ესეთ განცხადებას. Წაენთა პარტია მიიღო გადაწყვეტილება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში გავიდეს დამოუკიდებლად და ამასთან ერთად წარადგინოს მერობის კანდიდატი და როგორც პოლიტიკურმა კომიტეტმა გადაწყვიტა, მერობის კანდიდატი ვიქნები მე, გიორგი გაჩეჩილაძე, წაენთა პარტიის გენერალური მდივანი. ამას ერთი წუთი მინდა კიდე რა. ეს მე უნდა გითხრათ, რომ ეს რაც საქართველოში წაენთა პარტიასთან დაკავშირებით ხდება, ეს არ არის ახალი ამბავი. ჩვენ ამას მიჩოულები ვართ, ამიტომ ჩვენ ვერაფერს ვერ გამოგვაპარებს. Თქვენც რო ეს ძალადობის მსხვერპლიც ვიყავით, ჩვენ 2007 წელში ოფისიდან გამოგვაგდეს, ჯარი მოიყვანეს, ალყეს შემოარტყეს, არჩევნებში ჩვენ მონაწილეობის საშუალებას არ გვაძლევდნენ და ასე და ასე შემდეგ. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა გლობალური მასშტაბით. აი ახლა სულ ახლა ლატვიაში მაგალითად ახალი მინისტრთა კაბინეტი ჩამოყალიბდა და სამი მინისტრის პოსტი დაიკავა წაენთა პარტიამ და სხვათა შორის წარმოიდგინეთ, თავდაცვის მინისტრიც კი წაენთა პარტიის ჩემი მეგობარი გახდა, ასე ვთქვათ, თავდაცვის მინისტრი ლატვიაში. ეს არის ჩვეულებრივი ცივილიზებული ქვეყნებისთვის დამახასიათებელი ტრადიცია. მე ავლაპარაკობ გერმანიაზე, საფრანგეთზე და იტალიაზე და ასე და ასე შემდეგ. უბრალოდ აი პოსტსაბჭოთა ქვეყნებშიაც კი ესეთი რაღაცა პროცესები მიდის, რაც მართ რა თქმა უნდა რეალურად ევროპულ, ასე ვთქვათ, ღირებულებებზე ორიენტაციას მიანიშნებს და მათ დემოკრატიულობაზე მიანიშნებს. ამიტომ სასურველია ჩვენი, ესე იგი, სურვილი არის, რომ სწორედ ასეთი პროცესები მიდიოდეს ჩვენ ქვეყანაშიც. დიდი მადლობა, ახლა შეგიძლია კითხვები დავსვათ. ასე ვთქვათ, არის საპარლამენტო ოპოზიციის ბრიგადა რა საქმე იმაში გახლავთ, რომ მე ვერ დავეთანხმები, ასე ვთქვათ, მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა, ვთქვათ, პარლამენტის გარეშე დარჩენილი ოპოზიციის ამ, ასე ვთქვათ, პოზიციას, იმიტომ რომ რეალურად იცით როგორ არის, არავით არის წინასწარი, ასე ვთქვათ, დაგეგმები არ ხდება. Убралот, როგორ ჩანს, ხელისუფლებაში არსებული პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ხათრით მოხდა სულიან სიტყვის მნიშვნელობის პოლიტიკაში, მათთვის საინტერესო არის ისეთი ოპოზიციის ყოლა, რომელიც იოლად, ასე ვთქვათ, თავში სარტყმელი იქნება. იმ ოპოზიციისათვის, რომელიც ნაციონალური მოძრაობა იბრალებს, ასე ვთქვათ, ოპოზიცია ვარო, არა, საქართველოს მთავარი. იმასაც ეს სასარგებლო და
ასე ვთქვათ, კომფორტული სიტუაცია, იმიტომ რომ ყოველთვის მათ შეიძლება ილაპარაკონ, რომ ის არიან მეორეები, ისინი არიან ასე ვთქვათ, ერთადერთი ოპოზიცია და ასე, ანუ ურთიერთ ასე ვთქვათ, ინტერესი არსებობს. ის ისე რომ რამე ამ დაგეგმილი იყოს, ეს არის ხეთ ცნობიერად. ეს ასე ხდებოდა საქართველოში მუდმივად. Национальной мозраобис дрос მაგალითად თქვენ მოგეხსენებათ национальной мозраобას ყავდა მინიმუმ 6 სატელიტი პოლიტიკური ოპოზიცია მინიმუმ 6 მე ხა ნუ ჩამომაცლევინე რომელსაც თარულად აფინანსებდნენ არჩევნებში უყალბებდნენ ეს არაფერი განსხვავება აი ამ პოლიტიკურ სქემაში არ არის გესმით ამაშია შევარნაძისაც დროსაც ესე იყო შევარნაძის დროს მაგალითად არსებობდა აღორძინების კავშირი რომელიც მუდმივად ითვლებოდა ვითომ ოპოზიციად მაგრამ სინამდვილეში ასე ვთქვათ ისინი ასე ვთქვათ ერთმანეთი აწყობდა თექმების არსებობა. ეს არის ესეთი ასე ვთქვათ ქართული ტრადიცია. ანუ ყველას ნებისმიერ ხელისუფლებას ვინც მოდის ასე ვთქვათ საქართველოში სამწუხაროდ ეშინია რეალური პატიოსანი ჭეშმარიტი პროფესიონალური პოლიტიკური ორგანიზაცია. და ურჩევნიათ რომ ასე ვთქვათ ყავდეთ ისეთი რომელსაც ასე ვთქვათ ადვილად ასე ვთქვათ მართვადი იქნება და ადვილად მოსარი. Pardon? Satellite party, B. National Mozrova satellites were the work, which had come to Bunebrivia, is Gadar Chenis with Sibris, and Gadar Chenis process, Bunebrivia, National Mozrova, follows the Bolus by La Persian Sulikne. იმიტომ რომ მათ ახლა როდის იყო სახელმწიფოებრივი ინტერესები ჰქონდათ, მათ ერთადერთი ინტერესი ყოველდღე ისაათო საკუთარი ქონება, საკუთარი ოჯახები გადაარჩინა. ამიტომ ადრე თუ გვიან ნაციონალური მოძრაობა ჩამოყალიბდება იგივე ასე ვთქვათ სატელიტი ორგანიზაციად, მაგრამ ეს იქნება ძალიან ფარული, იმიტომ რომ იგივე მართულ პარტიას ალბათ დააინტერესებს ძალიან რომ ფორმალურად ესეთი ტიპის ოპოზიცია ყავდეს. დია მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად იქნება მეორე ტური და მეორე ტურში ჩვენი შანსების დათვლიდან გამომდინარე, მეორე ტურში ვიქნებით მე და ქართული ოცნების წარმომადგენელი ჯერჯერობით ვინც არის ეს ნარმანიში. დია მე ამდენი რისთვის ვილაპარაკე? თქვენ ვის წარმოადგენთ? პრაიმ ტაიმი ვის ეკუთვნის? ხო, აბა რატო სწორ ეს კითხვას? ეს არის მესიჯი. აი ახლა ვეკითხეთ. მესიჯი, რომელიც დაურიგდა, ვაცალეთ ერთი წამით, ახლა ვეკითხეთ. ეს არის მესიჯი, რომელიც ოფიციალურად დაურიგდა გარკვეულ ესე იგი მედიას და გარკვეულ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ასე ვთქვათ ფიგურებს საქართველოში რომ აი ამ პრეს კონფერენციაზე ესეთი კითხვები და ესეთი პასუხები გაიცას რომ როგორმე ბიბული იყოს ეს დაფინანსებასთან ახლა მაშინ ერთ განმარტებ არა გასაგებია ხო გასაგებია მაგრამ ნახევარი საათი ვილაპარაკე იმ ასე ვთქვათ საკითხებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა არა მაშინ გპასუხობთ რა თქმა უნდა არა და ჯერ ესეთი უნდა იცოდეთ, რომ არსებობს საქართველოში მახინჯი პოლიტიკური ასე ვთქვათ კანონმდებლობა. ერთი თეთრიც რო კონდეს პარტიას დაფინანსება, ერთი თეთრიც ბიუჯეტიდან. ის ხდება კვალიფიციური სუბიექტი. და კვალიფიციური სუბიექტი ნიშნავს რას, რომ პარტიას ეძლევა საშუალება. უფასო დრო მოიპოვოს ასე ვთქვათ საარჩევნო პერიოდის განმავლობაში. საარჩევნო უბნებზე ყავდეს ფასიანი ასე ვთქვათ დამკვირვებლები, ანუ სახელმწიფო გადაუხდის იმას. აქ შანსი რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ყავდეს თავის წარმომადგენელი და ასე შემდეგ უამრავი პრივილეგიები. ამიტომ მახინჯურად არის დაკავშირებული ეს ადუღად ბიუჯეტის დაფინანსებასთან. გესმით რა შეასაო? ამიტომ ნებისმიერი პარტია, რომელიც ამბობს, რომ მე მინდა გავხდე ის კონკურენტუნარიანი პოლიტიკური ორგანიზაცია და ვიყო კვალიფიციური ბუნებრივია ის რატომღაც არის მიმული რაღაცა იმ რაღაც სიმახინჯესთან რომელსაც ბიუჯეტური დაფინანსება ქვია და თუ იმნეს აინტერესებს რასაც მე ვლაპარაკობ რო ეს სიმართლეა მე თქვენ შეგიძლია წარმოგიდგინოთ რამდენი რა დაფინანსებები აქვს დღეს პოლიტიკოებს თქვენ გაგიჟდებით ესე იგი თქვენ რა გონიათ
როცა მე ვლაპარაკობ თქვენ აქ კარგი კითხვა იყო ნაციონალური მოძრაობისა და იმის ურთიერთობის შესახებ. სექტემბერში გაურმაგეს ნაციონალურ მოძრაობას დაფინანსება. იცი რამდენი აქვს დღეს ბიუჯეტიდან დაფინანსებაზე ვლაპარაკობ. 3 მილიონი. 3 მილიონი აქვს ნაციონალურ მოძრაობას დაფინანსება და ეს გააკეთა საქართველოს პარლამენტმა, გაუზარდა დაფინანსება. იქნებ ვინმე მამიხსნას რა შეასახა. როდესაც სხვა პარტიები საერთოდ მოტეხეს ამ დაფინანსებიდან ბოდიში ამ სიტყვისათვის და და მე არ ვლაპარაკობ იმ სატელიტ ორგანიზაციებზე, რამდენი გაუხდათ ესე დაფინანსებები გაგიჟდებით. კიდე ესე იგი რაღაცა სწავლია და აი ეს არის ეს ცხრილი, რომელიც ოფიციალურად თქვენ შეგიძლიათ ცენტრალური საარჩევნო კომისიის საიდან მოიპოვოთ. მე ერთი რამე მინდა განვაცხადო ბოლოს, ესე იგი რა, ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ჩავერთვებით ამ პროცესში, საარჩევნო პროცესში, ჩვენ შევესწრებითო საქართველოს არა მარტო თბილისში, ჩვენ თბილისში გვეყრება ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი პროფესიონალების, არქიტექტორები, იურისტები, ასე ვთქვათ, ყველა დარგის მიმართულებით. მაგრამ ეს არ არის მთავარი. ჩვენ შევესწრებითო ყველა მასშტაბით მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებში. რეგიონების მასშტაბით, რა თქმა უნდა, და ასე ვთქვათ, მერების და ასე და სადაც შევძლებთ ყველგან ნორმალურ ადამიანებს წარვადგენთ. მე უნდა იცოდეს საზოგადოება, ერთი რა. ეს არჩევნები არის ძალიან სერიოზული არჩევნები. Ну ეგონებათ, რომ ეს ასე ვთქვათ რაღაცა ჩოულებრივი თვითმართველობის არჩევნებია. ამ არჩევნების შედეგად უნდა გადაწყდეს საქართველოს პოლიტიკური სპექტრის ბედი. ეს არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი. და თუ საქართველოს საზოგადოება დაუშვებს, რომ გამეორდეს იგივე რაც ხდებოდა აი ესე ვთქვათ მთელი ისტორიის განმავლობაში საქართველოს დამოუკიდებლობიდან. ანუ სულიყო მცდელობა ორპარტიული სისტემის სატელიტების ჩამოყალიბების არა, მაშინ ამ ქვეყანას პერსპექტივა არა. თქვენ არ იცით, მე პირველად არ გავსულალ უმრავლესობიდან. 1999 წელს ეს გავედი უმრავლესობიდან. იცით რატომ? მაშინაც იგივე მცდელობა იყო. 98 წლის თვითმართველობის არჩევნები რო ჩატარდა, ისეთი კანონი იყო შემოღებული, რომ 10,000 დეპუტატობის კანდიდატი უნდა წარგებდგინოს. თქვენ წარმოგიდგენიათ, პარტია როგორ უნდა წარადგინოს თვის ხელისუფლების ესე იგი ბერკეტე 10,000. აი ესეთი კანონი იყო. ეს იყო სპეციალურად გაკეთებული, რომ გაეწმინდათ პოლიტიკური სპექტრი და მოეშორებინათ ესე იგი თვითონ დარჩენილიყო მოქალაქეთა კავშირი მარტო და აღორძინე. მაგრამ ვერ განხორციელდა ის, რომ ჩვენც კი ჩვენთა პარტიამ 4,500 კანდიდატი წარმოადგინეთ მაშინ. რო ვერ მოხერხდა ეს ამბავი, მაშინ კონსტიტუციაში შეიტანეს შვლება და ბარიერი 7%-ამდე აწიეს. თქვენ გახსოვთ მაშინ სააკაშვილი და ირინა სარიშვილი რო ეხუტებოდა ერთმანეთს და ყოცნიდნენ. იმით რომ სარიშვილმა ეროვნულ დემოკრატიულმა ფრაქციამ დაუჭირა მაშინ ამ 7%. მე გამოვედი კატეგორიული წინაამდეგი, იმით რომ ვიცოდი რომ ეს პოლიტიკური სპექტრის განადგურებისათვის კეთდებოდა. ის ZDP გადააგდეს, რა თქმა უნდა, ვერ მოხდა მერე პარლამენტში და აი ისევ აღორძინება და ის რა ქვია, მოქალაქეთა კავშირი შევიდა მაშინ პარლამენტში და მაგან გამოიწვია ეს ვარდების რევოლუცია და ეს ქაოსი და უბედურება, რაც ქვეყანაში დატრიალდა. გესმით რა შეიძლება? მე არ მინდა რომ იგივე მოხდეს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ მე უზარმაზარი გამოცდილება ვაქვს და ვერავინ მე ვერ მომატყუებს, ვერც ტექნოლოგიით, ვერც პოლიტექნოლოგიით, ვერც ეშმაკობით. და ყველაფერი გავლილი მაქვს აბსოლუტურად. ამიტომ საზოგადოება უნდა იყოს ფხიძლად, რომ იგივე არ გამეორდეს და მოვიდნენ არჩევნებზე. მასიურად უნდა მოხვიდეთ არჩევნებზე შემოწმება და მეგობრებო. აუცილებლად და მიიღეთ თქვენი ასე ვთქვათ პრინციპული გადაწყვეტილება. მადლობა.